ოქტომბრის 77. რეზო თაბუკაშვილის 27 ოპერის უკანი. არა ერთაბრუნდა კლო პირდაპირ ეთერში რეკლამის შემდეგ და როგორც დავაანონსა ჩვენი სტუმარია ბრიტანელი ჟურნალისტი ჯოზეფ ალექსანდერ სმიტი. მოგესალმებით ჯოზეფ და ძალიან დიდი მადლობა რომ დრო გამონახეთ და ჩვენი სტუმარი ხართ, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი ძალიან აქტიურად გსურთ რომ ჩაერთოთ საქართველოს პოლიტიკურ პროცესებში და ძალიან აქტიურად ხვდებით მოქალაქეებს, ხელმოწერებს აგროვებ და ასე შემდეგ. თუმცა ამაზე უნდა მოგვიანებით. მე მინდა კითხოთ, 5 წელი სრულდება, ხო? მე როგორც ვიცი რა საქართველოში ხართ. რატომ გადაწყვიტეთ საერთოდ საქართველოსში ჩამოსვლა? ეს იყო თავდაპირველად ტურისტული ვიზიტი თუ ქონდათ რაღაც კონკრეტული მიზანი და თუ უბრალოდ როგორც ტურისტი ასე ჩამოხვედით და შემდეგ მოგეწონათ და დარჩით? კი ბატონო, პირველ რიგში მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს. რაც შეეხება ჩემს სასახსრო ბიოგრაფიას, ბრიტანეთიდან ვარ წარმოშობით, აქ სრულად შემთხვევით ჩამოვედი. 2011 წელს მუშობდი ბაქოში, ვიყავი სტაჟიორი. როგორ ჟურნალისტი? არა, როგორც მშენობლის მშვიდობის მშენებლობაზე ისეთ პროექტში ვიყავი ჩართული, ერთი თვის განმავლობაში ცხოვრობდი ბაქოში, მუშაობდი იქ. და ბოლო წუთას ასე ვთქვათ, გადავწყვიტე დაბრუნებულიყავი ბრიტანეთში საქართველოს გავლით. აქ ჩამოვიდი 5 ბოდიში 3 დღე გავატარე აქ საქართველოში. და ისე მომეწონა ბრიტანეთში სახში რომ დავბრუნდი, სულ ფიქრობდი დაბრუნებულიყავი აქ საქართველოს შეურა ამჯერად. გამომეწონა, შეგიძლიათ რომ მითხრათ 3 დღე არ არის ბევრი, თბილისში იყავით ეს 3 დღე? თბილისში ვიყავი და სხვა რეგიონებშიც ვიყავი ამ 3 დღის განმავლობაში. უბრალოდ ეხლა ცოტა გამიჭირდება ამ დამახსოვრება, იმიტომ რომ ნუ მოკლედ აი ჩემი პირველი შტაბის დილება საქართველოზე იყო ძალიან კარგი, ძველი ქვეყანა, ოღონდ ჭაბუკი სახით. მე მახსოვს ძალიან კარგი რომ მაშინ იმ პერიოდში გავიცანი ძალიან ბევრი აქტიური, დინამიური პიროვნება, განსაკუთრებით ახალგაზრდები და ისე მომეწონა რომ ვიფიქრე რომ საქართველო იყო ის ქვეყანა, სადაც მე შევძლებდი ჩემი საკუთარი თავის რეალიზებას და ჩამოვედი და აქ ვარ 5 წლის შემდეგ, აქ ვარ ჯერ კიდევ. კი ბატონო, აი თქვენ ახსენეთ რომ საკუთარი თავის რეალიზებას ყველაზე მეტად აქ შევძლებდი. მე ვიცი რომ რადიო ჯიპაში მუშავთ. კი ბატონო. ანუ ამ მიმართულებით ჩამოხვედი თქვენი პროფესიი დაიწყეთ მუშაობა თავდაპირველად და შემდეგ გადაწყვიტეთ პოლიტიკაში სცადოთ ბედი. ხა ჩვენთან აი გულწრფელად გეტყვით, თქვენ არ ვიცი რამდენად გაქვთ ინფორმაცია, მაგრამ საქართველოში ვერ გეტყვით რომ ძალიან გასაკვირია ის რომ ჟურნალისტები პოლიტიკაში მიდიან. ასეთი შემთხვევები არის. მე მაინტერესებს თქვენთვის რამდენად ნაცნობია ეს სიტუაცია და რატომ გადაწყვიტეთ რომ აი აქ მოსინჯოთ თქვენი ძალები? Ну, რაც შეეხება ჩემს პროფესიას, აქ დავიწყე საქმიანობა როგორც ჟურნალისტი. ლონდონში ვმუშობდი ბიბლიოთეკარად, ეროვნულ ბიბლიოთეკაში. ძალიან მინდოდა ჩემი ასე ვთქვათ პროფესიის შეცვალა. და ჩამოვიდი საქართველოში, ერთ პერიოდი ვასწავლიდი ინგლისურს, ანუ როგორც თითქმის ყველა უცხოელი აქ საქართველოში და იმის შემდეგ დავიწყე საქმიანობა როგორც ჟურნალისტი. რუს ჟურნალისტმა და ასე გავაგზელე. რათომ გადავწყვიტე ასე ვთქვათ პოლიტიკაში მოსვლა, ოღონდ მე არ ვიტყოდი ისე რომ პოლიტიკაში მივდივარ, უფრო ეს ჩემთვის არის ჩემი საქმიანობის ლოგიკური გაგრძელება და არა ასე ვთქვათ სხვა საფეხოს გადასვლა. უკვე 2-3 წელია დაახლოებით ძალიან აქტიურად ჩართული ვარ სამოქალაქო პროცესებში, ვარ სამოქალაქო აქტივისტი, განსაკუთრებით ურბანულ თემებთან დაკავშირებით ძალიან აქტიურად. კი, მე ვნახე სოციალურ თქვენი პოსტები, ძალიან აქტიური ხართ, პარკირების პრობლემებზე საუბრობთ, საგზაო მოძრაობის წესებზე, საგზაო ინფრასტრუქტურაზე და ასე შემდეგ. ანუ თქვენ არ არის საკმარისი თქვენთვის როგორც უბრალოდ აქტიური მოქალაქე აკურდებოდეს ამ მოვლენებს? მე როგორც მიხვდი და გსურთ რომ მუშაობთ პროცესში იყოთ. იცით რა არის, ამ ბოლო 3 წლის განმავლობაში სულ ვფიქრობდი, ანუ როგორ შეიძლება ის პრობლემები მოგვარდეს, სად არის ასე ვთქვათ პრობლემის, სად მიიღებს სათავეს და მე მეჩვენება რომ აი რაც უფრო ჩაუმოყრი ქალაქის პრობლემატიკას, მით უფრო მიხვდი რომ პრობლემა ნამდვილად არის აი ჩვენი ქალაქის ხელისუფლება, უფრო სწორად ჩვენი ქალაქის ხელისუფლების განზეთქომის პოლიტიკა, გულგრილობა სხვადასხვა პრობლემების პრობლემასთან მიმართებაში.
და კი ბატონო, ანუ ამიტომაც გადაწყვეტეთ ამ პროცესის მონაწილე. აი თქვენ რა შეგიდეთ, როგორ ფიქრობთ, როგორ საკრებულოს წევრს დაუშვათ კენჭი იყარეთ და გახდეთ საკრებულოს წევრი. როგორ ფიქრობთ, რა რესურსი გექნებათ და როგორ შეძლებთ იმას, რომ აი ეს პრობლემები, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ, ამ პრობლემების მოგვარებაში მიიღოთ რაღაცნაირად მონაწილეობა? Მე როგორც საკრებულოს წევრი, ალბათ ძალიან ბევრი შემიძლია, ისე ვთქვათ, რომ რომ შემიძლია აი ეს корпуსი აშენო ან მაგისტრალი აშენო ან ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემი მთავარი რესურსი იქნება ჩემი ასე ვთქვათ პატიოსნება, როგორც დამოუკიდებელი ადამიანი, სრულიად დამოუკიდებელი ადამიანი. მე 10 პარტიასთან მაქვს შეხება, არც მქონია. სრულიად დამოუკიდებელი ვიქნები, ასე ვთქვათ, როგორც სხვა დამოუკიდებელი კანდიდატი ახლა ხშირად ახსენებს, მხოლოდ ხალხზე დამოუკიდებელი. და ეს ჩემთვის იქნება ჩემი მთავარი რესურსი, რომ საკრებულოს საქმიანობაში მივიღო აქტიური მონაწილეობა, ოღონდ არა როგორც პოლიტიკური პარტიის, ასე ვთქვათ, ხაზის დამცველმა, არამედ როგორც დამოუკიდებელმა ადამიანმა, მოქალაქემ. ჯოზეფ, აი თქვენ როგორ ფიქრობთ, იმდენად კარგად ერკვევით ჩვენი ქალაქის პრობლემებში და ზოგადად მიმდინარე პროცესებში, მე რასაც გადავხედე სოციალურ ქსელში თქვენ სტატუსებს, მე მაინტერესებს თქვენ რა დამოკიდებულება გაქვთ იმ კანდიდატების მიმართ, რომლებსაც სურთ რომ გახდნენ დედაქალაქის მერი. დარწმუნებული ვარ, კარგად იცნობთ თითოეულ მათგანს, მათ მოსაზრებებს, განცხადებებს, დაპირებებს და ასე შემდეგ. აი მათზე რა აზრის ხართ, როგორ ფიქრობთ, როგორია მათ შორის, როგორ იქნება კონკურენცია და ფიქრობთ თუ არა, რომ არის რომელიმე გამოკვეთილი ლიდერი ამ კანდიდატებიდან? Ну, чемთვის ბუნებრივია უკვე ძალიან დიდი ხნია, რაც ხნია უკვე ვახსენე, რომ სამოქალაქო აქტივიზმში ვარ აქტიურად ჩართული. ეს რა თქმა უნდა ის ნიშნავს იმას, რომ ვიცნობ აქტივისტებს, მათ შორის ალეკო ელისაშვილს, რომელიც კენჭი ყრის მერობის არჩევნებში, როგორც მოგეხსენებათ, და მე ღიად მხარს ვუჭერ ალეკოს. ეხლა თუ არ ვწდები, ალეკო ამეხმარება ხელმოწერების მოგროვებაში. მეგობრები ვართ უკვე 2 წელია დაახლოებით და რა თქმა უნდა, ეს არის ჩემი, ასე ვთქვათ, საყვარელი კანდიდატი. ფიქრობთ, რომ ანუ ალეკო ელისაშვილს აქვს პრომეტეი შანსი და ხედავთ, რომ კი ბატონო. იქიდან გამომდინარე, რომ არის დამოუკიდებელი კანდიდატი. აი ამ მომენტში, სწორედ ამ მომენტში ქართულ პოლიტიკაში მე მგონი ამომშევლებისთვის ძალიან მიმზიდველი არის ის, რომ დამოუკიდებელი არის. ჩვენ უკვე ვნახეთ იმის შედეგი, თუ რა ხდება, როდესაც ასე ვთქვათ, ქალაქის ხელისუფლება მთლიანად, ხელისუფლების მთლიანად აბარებს ერთ პარტიას და როგორც მოგეხსენებათ, ეხლა არა ერთი შემთხვევა ყოფილა ან მერიის თანამშრომელმა ან საკრებულოს წევრმა, რომ ასე ვთქვათ, შარში თავი გაყავა და კი მე ვფიქრობ, ეს არის ძალიან მიმზიდველი ალეკოში, რომ დამოუკიდებელი არის მხოლოდ და მხოლოდ ხალხზე დამოკიდებული და დარწმუნებული ვარ, როგორც თბილისის მერი მართლა წარმოადგენს თბილისელების ხმას და მართლა ყოველთვის იმოქმედებს თბილისის მოსახლეობის ინტერესების მიხედვით. აი ალეკო გუშინი ყო ჩვენი სტუმარი, მან ისაუბრა ვრცლად და არაერთხელ უსაუბრია ჩვენ სტუდიაში პრობლემებზე, პრობლემების მოგვარებაზე, ამ გზებზე, პრობლემების მოგვარების გზებზე და ასე შემდეგ, მაგრამ თქვენგან მინდა მოვისმინო, მე არ ვახსენე, სპეციალურად ვახსენე უფრო სწორად, რომ აი სოციალურ ქსელში ძალიან აქტიური წერტ პარკირების პრობლემებზე, იქ საგზაო ინფრასტრუქტურაზე და ასე შემდეგ, მაგრამ თქვენგან მინდა მოვისმინო, რას გამოყოფთ, აი რას ხედავთ ყველაზე მთავარ პრობლემადან, რამდენიმე შეგვიძლია გამოყოთ მთავარ პრობლემებად თბილისში, რის მოგვარებასაც ფიქრობთ, მოგვარებაში წვლილი შეტანას ფიქრობთ როგორც საკრებულოს წევრი? კი ბატონო, უკვე ძალიან კარგად ნაკლები არის, თუ რა პრობლემები აწუხებს თბილისის მოსახლეობას. თითქმის ყველა მერობის კანდიდატი ან სხვა ან თვითმართველობის ორგანოს კანდიდატი ხშირად ახსენებს ამ პრობლემებს. ის არის, ნუ თავიდან რომ დავიწყოთ, გაავთორი მშენებლობების პრობლემა. თუმცა მე ვაპირებ აქტიურად გავაკეთო ადვოკატირება იმისათვის, რომ რეგულაციები გამკაცდეს, ოღონდ მე სხვათაშორის ჩავატარე, ანუ სანამ არ მივიღეთ გადაწყვეტილება
ანუ ჩემი ამ მარშებში მონაწილეობასთან დაკავშირებით პატარა მცირე კვლევა ჩავატარე ამ თემასთან დაკავშირებით და ზუსტად ვიცი თუ რა რეგულაციაზე არის საუბარი და სად გულისხმობთ ნებართვების გაცემას რომ ყველა მშენებლობაზე არ გასცეს მერია ნებართვა კი ბატონო მაგრამ თვითონ პრო ანუ ჩვენ კი არსებობს პროცედურა ნებართვების გაცემისთვის მაგრამ კიდევ ერთი პრობლემა არის ის რომ მშენებლობის ორგანიზების პროექტი არის ერთი ასე თქვათ ნებისმიერ სამშენებლო პროექტის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი და ეს არის აი ამ ეტაპზე არის როგორც ფორმალურობა არ არის მიწოდებული თუ როგორ უნდა იყოს ნუ წესით უნდა იყოს მაგალითად ნარჩენების სამშენებლო ნარჩენების მართვის გეგმა უნდა იყოს ამ თვითონ მითითებული და კარგად აღწერილი ამ პროექტში თუმცა ამ ეტაპზე ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ფორმალურობა და ეს აუცილებლად უნდა გამგარცდეს და ამის ზედამხედველობა უნდა გამკეთდეს ასევე. გასაგებია. თქვენ რა გჭირდებათ? მე ვახსენე რომ 5 წელი სრულდება, ერთი თვე დარჩა თუ უფრო ნაკლები, ხო? მე მგონი იცით რა არის ახლა კი ბატონო, ეს ინფორმაცია კი დაპოსტე ჩემს სოციალურ ქსელებში, ოღონდ ესე არ მინდა თქვენი მაყურებელი შევიყვანო ახლა შეცდომაში. მე როგორც არ ვიცი ჩვენ საბალო ვერს ასე ვთქვათ საბალო გადაწყვეტილება არ მივიღე არ მიმიღია ჯერ და კი ანუ არსებობს ეს 5-წლიანი კვლევა მე პირველად გამოვკვეთე საქართველოს საზღვარს 2011 წელს ოღონდ მე როგორც ახლა უკვე ანუ თქვენ საუბრობთ ამ თემაზე, ცხოვრობთ 5 წელი, ხო, მაგრამ ამას ნიშნავს ის ცხოვრება, 5 წელიანი ცხოვრება, ზუსტად რას ნიშნავს? ველოდებით ამის განმარტებას ცესკოსგან და მე ჯერ სასტრაფოდ მაქვს შესაძლებელი ხელმოწერები, ხვალ მაქვს ვადა 6 საათის ვის უნდა შევაგროვო. მე ნახეს რომ ხელმოწერებს აგროვთ. როგორ მიდის ხელმოწერების შეგროვების საქმე, შეგიძლიათ? ნუ ჯერჯერობით მხედ ვარ და იმედს დავიტოვებ რომ შევაგროვებ იმ ხელმოწერებს 451 ხელმოწერა მჭირდება იმ უბანში ამომრჩეველთა ასე ვთქვათ ხელმოწერები მჭირდება მიდის ნუ ესე ვთქვათ შეიძლება ისე ვთქვათ რომ მიდის საბურთალოს დიახ მთელი დღე ვიყავით დელისის მეტროსთან და ასევე ეზო დავდიოდით და როგორია მოქალაქეების განწყობა? ანუ რამდენად აქტიურები არიან თქვენი მხარდაჭერის კუთხით? ესეც რა არის? აი ძირითადად ძალიან კარგად განწყობილები არიან ჩემს მიმართ, როგორც უცხოელი ადამიანი, რომელიც ჩამოვიდა საქართველოში, ენა ისწავლა და ახლა ნუ ასე ვთქვათ გულისტკივა ამ ქალაქის პრობლემებზე. ნუ ძირითადად ისეთი დადებითი რეაქცია არის ხოლმე. ანუ გაქვთ იმედი რომ ხელმოწერებს ხვალ 6 საათის კი ბატონო დაამატეთ და ისე დაგეც დავამატებდი უბრალოდ ჩემი დღეს მუშაობდნენ მოხალისეები მე ძალიან გამიკვირდა თუ აი როგორი ახალგაზრდები დინამიური ჭკვიანი ახალგაზრდები ჩემს გვერდით არიან ჩემი დახმარება უნდათ და ნუ აი ძალიან ბევრი არიანო დავასახლე ხო თქვენ ცეთაში მაგრამ აი ამინდა საათი თავდაცილებად გადავხვდი მადლობას მათი მხარდაჭერისთვის და დახმარებისთვის მე ვფიქრობ აი ამ ადამიანების სწორედ აი ამ ახალგაზრდების 18-19 წლის ასაკის ახალგაზრდების ჩართულობა აი ჩემს კამპანიაში და ჯერჯერობით ძალიან ადრინდელია ცოტა ნაადრევი ამ კამპანიაზე საუბრის მაგრამ ეს ჩემთვის არის ძალიან ბწყინვალე მომავლის საწინდ არის შეიძლება ასე ვთქვათ ამ ქვეყნისთვის რომ ასეთი აქტიური ახალგაზრდები არიან ჩართულნი და ნუ აი ძალიან ბევრს ველოდები მათგან ძალიან ძალიან კარგი წარმატებებს გისურვებთ მადლობა და დავველოდოთ ხვალ 6 საათამდე ხო ნუ კი ბატონო გაქვთ დრო წარმატებები ჯოზეფ ალექსანდერ სმიტი ბრიტანელი ჟურნალისტი იყო ჩვენი სტუმარი რომელიც საკრებულოს წევრობაზე აპირებს კენჭის ყვას და ამისთვის ხელმოწერებს აგროვებს ხვალ 6 საათამდე აქვს მას ამის დრო და წარმატებებს უსურვებთ ბარიერი დასრულებულია დღეს ამით ერთმანეთს ხვალ შეხვდებით ნახვამდეს